Ნევანი შულმაგზის დასრულების შემდეგ კომენტარი ნინო ბურჯანაძესთან შეხვედრაზეც გააკეთა. Сарай сети шехудра იყო მეგობრული და მე გავაკეთებ კიდევ ერთ მინიშნებას ამ შეხვედრიდან. ამ შეხვედრას შეხვედრის გარეშეც განცხადებიდან გამომდინარე, როდესაც ბანი იყო გადაწყვეტილება, თქვენ კარგად გასწორდეთ რომ სანამ გადაწყვეტილებას მიიღებდა რომ არ მიიღებდა არჩევნებში მონაწილეობას, მანამ ჩვენ სოსო ჯაჭვლიანი და ლუკა გურდანიძე მისი პარტიიდან ძალიან საინტერესო რომელი მაჟორიტარობა დავასახელეთ. ეს იყო კარგი მაგალითი თანამშრომლობისა, ეს იყო კარგი მაგალითი იმისა რომ ვინ როგორ ფიქრობს ქვეყანასა და მის პერსპექტივას. და მე ფიქრობ, რომ მისაბაძი მაგალითი, მისაბაძი ქცევა ჩაიდინა ქალბატონმა ნინო. თუმცა ჩემთვის ეს უხერხული ამაზე საუბარი, რამდენადაც ეს პოლიტიკური ბრძოლა მიმდინარეობს და ის რომ მოუწოდეს სხვა პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც ოპოზიციონერებად მოისახელენ, მოიხსენებიან, რომ შეწყვიტონ ბრძოლა, არაკორექტული იქნება. თუმცაღა ის რატომაც მიიღო გადაწყვეტილება ქალბატონმა ნინომ, რომ შესაძლებელი არანაკლებ სხვა პარტიებისა მეხედულობაში მაქვს ის პარტიები, არა ის ფსევდო პარტიები, რომლებიც მე ხშირად ვახსენე და მიხსენებია, რომლებიც აშკარად ხელისუფლებასთან თანამშრომლობენ, მემაც აქცენტს აღარ ვაკეთებ.